საქართველომ და მოლდოვამ 3 მარტს უკრაინის კვალდაკვალ გააკეთეს ოფიციალური განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე. უკვე 11 აპრილს გადაიცა ევროკავშირის წევრობის განცხადებასთან დაკავშირებული კითხვარი საქართველოს და მოლდოვას. ეს პირველი კითხვარი უკვე შევსებულია და რიგი დგას უკვე მეორე კითხვარზე, რომლის შევსების ვადა 13 მაისის ჩათვლით არის განსაზღვრული. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა სწორედ ეს კითხვარებია და ასევე ის პროცესი, რომელსაც საქართველო მოლდოვასთან და უკრაინასთან ერთად გადის ევროკავშირთან გაწევრიანების საქმე, ევროკავშირის გაწევრიანებასთან დაკავშირებით. და თემაზე ჩვენი სტუმარი არის ივანე ჩხიკვაძე, ღია საზოგადოების ფონდის ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი. ბატონო ივანე, პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ კითხვის შესახებ, რომელსაც საკმაოდ რეზონანსული გამოდგა ჩვენ საზოგადოებაში და ეს საკითხი შეეხებოდა მის გასაჯაროებას. თქვენ გასაჯაროდა პირველი კითხვარი უკვე, როგორ აფასებთ ამ კითხვებს, რაზე გააკეთა აქცენტი ევროკავშირის მხრიდან და რა იყო ძირითადი მიმართულებები, რომლებიც აი ამ კითხვარმა მოიცვა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ყველა მაყურებელს. რაც შეეხება კითხვებს, რომელიც მიიღო საქართველომ, პირველ ნაწილზე ალაპარაკი, რა თქმა უნდა, მეორე ნაწილი უფრო ტექნიკურია და ტექნიკურ დეტალებს შეეხება და ვაჭრობას და ტექნიკურ ბარიერებს ვაჭრობაში, ასევე სანიტარულ და ფიტოსანიტარულ მოთხოვნებს. პირველი ნაწილი არის პოლიტიკური ნაწილი, იქ განსაკუთრებული აქცენტი არის გადატანილი მართლმსაჯულებაზე, ასევე არის გადატანილი აქცენტი ადამიანის ხელების დაცვას. შესაბამისად, ეს არის ერთგვარი სიგნალი იმასთან დაკავშირებით, თუ რაზე აკეთებს აქცენტს და რაზე სვავსებს ბედ მახვილს ევროკავშირი საქართველოსთან ურთიერთობებში. ანუ ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც მოითხოვა ჩვენგან ევროკავშირმა, რომლის გადამუშავების შემდეგაც და სხვა ინფორმაციებზე დაბრუნებით მინდა ვითხრათ, რომ მარტო ეს ამ კითხვებზე პასუხი არ იქნება, ის წყაროს საფუძველზე მიიღებული იქნება გადაწყვეტილება, ევროკავშირი გადაწყვეტს მიანიჭოს თუ არ მიანიჭოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი, თუ მიანიჭოს რა პირობებით, ან თუ არ მიანიჭოს რა პირობებით წავიდეს ვაშინგტონში. საინტერესოა ასევე ჩვენ ვისაუბროთ თვითონ შევსების პროცესზე. ამანაც გამოიწვია რა ერთი კითხვა, როგორი იყო შევსების პროცესი ვადებთან მიმართებაში და ასევე ვინ იყო ჩართული აი ამ პროცესში? ხო, ჩართულობას რა შეეხება, ეს იყო ხელისუფლების გასაკეთებელი საქმე და ხელისუფლება აკეთებდა და აკეთებს დღესაც აღმასრულებელ ხელისუფლება. უბრალოდ კარგი იქნებოდა, რომ რაღაცნაირი კონსულტაციები ყოფილიყო უნდაც იმ საკითხებზე, რა საკითხებიც ეხება მაგალითად იმ სამოქალაქო საზოგადოებას. კითხვაში არის ხუთი შეკითხვა 34-დან 38 კითხვის ჩათვლით, რომელიც უშუალოდ ეხება სამოქალაქო საზოგადოებას. მინიმუმ ალბათ უპირიანი იქნებოდა და გონივრულიო ამ თემაზე მაინც გამართულიყო ერთი შეხვედრა ხელისუფლებასა და სამოქალაქო საზოგადოებას შორის. ვადებს რაც ეხება, ჩვენ ერთი თვე ქონდა მოცემული, ეს ერთი თვე ეხლა გადის უკვე რამოდენიმე დღეში და შესაბამისად მე მაქვს ოლოდინი, რომ ამ ვადებში ჩვეულებრივ ჩავიტებით, იმიტომ ეს პირველი ნაწილი წარმოგენილია და ვიცით რომ მუშაობა მეორე ნაწილზე მიმდინარეობს და წარმოადგენთ დროულად. ამ შემთხვევაში მე არასწორად მგონია ეს აჟიოტაჟი, რაც უკავშირდება მოლდოვას და უკრაინის მიერ ამ პასუხების ადრე ჩაბარებას. მგონია თავი არ არის რაღაცა ეს შეჯიბრის ესე ამ ფორმით ჩამოყალიბება, თავარია უბრალოდ ის პასუხები, რაც იქნება, რამდენად იქნება ამოძრავი და დამოკავშირებული. დიახ, ბატონო, საინტერესო ასევე გასაგებია საერთო წუხილი თვითონ კითხვებთან მიმართებაში, თქვა შევსების პროცესთან დაკავშირებით. მეორე უკვე პასუხები, რომლის გასაჯაროებაც დღემდე არ ხერხდება და ასევე ჩვენ მოვისმინეთ საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ თქვა არის იქ ის საკითხები, რაზეც თქვა საჯარო დისკუსია ვერ გამართება რიგი მიზეზების გამო. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ღია უნდა იყოს თუ არა კითხვარი? ასევე მე გავიხსენებდი ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს კარჰალცერის განცხადებას, რომელსაც თქვა, რომ უკვე კითხვის თვითონ პასუხები და კითხვის თქვა საზოგადოებისთვის წარდგენა, მისი ღიაობა დამოკიდებულია ხელისუფლებაში. ამ კუთხით თქვენი მოსაზრება როგორია? რა საკითხები შეიძლება თქვა იყოს განხილული, რა არ და თქვენი კომენტარი ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ამ თემასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად დავითანხმები ევროკავშირის საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს ხელისუფლების მიერ მისაღები გადაწყვეტილება. შეგახსენებთ, რომ და მაყურებელს შეგახსენებთ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ კითხვარი გასაჯაროების მიზეზად მოიშველია ის, რომ ამის მიმართ არისო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი. და ლოგიკურია, რომ პასუხების მიმართ ეს საზოგადოებრივი ინტერესი კიდევ უფრო მაღალია, ვიდრე იყო კითხვების მიმართ. შესაბამისად, ალბათ თუ ამ ლოგიკას გავყვებით, ყველა ვარიანტი უნდა მოხდარიყო მისი გასაჯაროება. ამას გარდა ეს არ არის რაღაცა ინდივიდუალური გადაწყვეტილების საგანი ესეთი საკითხი.
ამას ჩვენთან რეგულირებს კანონი. და კანონი ცნობს ინფორმაციის და დამალვის დაფარვის სამ ძირითად შემთხვევას. ეს არის თუ პერსონალურ მოწმეებს შეეხება, თუ სახელმწიფო საიდუმლოება და თუ კომერციულ საიდუმლოება. თუნდაც ესეთი რამე ყოფილიყო ამ პასუხებში, შესაძლებელი იყო მისი გასაჯეროება და ამ ნაწილების ასე ვთქვათ დაშტრიხვა, ანუ დაფარვა. ასე რომ აბსოლუტურად გაუგებარია ეს გადაწყვეტილება, რაც ხელისუფლება მიიღო. ერთადერთი ალბათ ეს არის რამაც მოყვებოდა რა თქმა უნდა დისკუსია და მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობის როცა 80% ფარს უჭერს რაღაცას, მინიმუმ ისინი ანგარიშში უნდა ჩავობაროთ მას და მათ იცოდნენ რა კეთდება იმ მიმართულებით, რასაც ისინი უჭერენ ფარს. თქვა ბატონიონე, ეხლა მნიშვნელოვანია პოლიტიკური ნაწილიც განვიხილოთ, რაც რეალურად მსოფლიოში ხდება. ჩვენ ვიცით, რომ ქართული ოცნება 2024 წელს აპირებდა კანდიდატის სტატუსობაზე, ვთქვათ, განცხადის შეტანას და უკვე 2030 წლამდე ელოდა, რომ აი ამ სტატუსს მიიღებდა, თუმცა პროცესები დაჩქარდა, რაც ბუნებრივია გადის იმ ვითარებაზე, რაც ხდება უკრაინაში, ასევე მოლდოვაშიც. საინტერესო თქვა, აი ამ ფაქტორების გათვალისწინება რამდენად თქვა დააჩქარებს იმ პროცესს, რასაც ქვია თქვა ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი და რამდენად იქნება ეს ერთგვარი თქვა კატალიზატორი ჩვენ შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში. თავარი ის არის, რომ ევროკავშირს ახლა არ უნდა ევროკავშირი არ უნდა დაკავდეს რაღაცა იმითი, რამდენად რაღაც ნაწილი დაკმაყოფილდება, ანუ დაკმაყოფილდა კრიტერიუმის რაღაცა და ასე შემდეგ. ეს თქვა ეს არ უნდა დაწვრილმანდეს, ესე რომ ვთქვა, ევროკავშირს ჭირდება და ყველა ელოდება, რომ იქნება მამაცი თავის გადაწყვეტილებებში, არ შეეშინდება რუსეთის და პუტინის თავის გადაწყვეტილებაში და ამასთანავე ის მიიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. შესაბამისად, აქ აი ეს პოლიტიკური ხვედრითი წილი უფრო დიდია დღეს, ვიდრე რაღაცა ასე ვთქვა ტექნიკური ნაწილების შესრულება არ შესრულება. ერთი რამე არის მნიშვნელოვანი, რომ კანდიდატის სტატუსის მონიჭება არ ნიშნავს წევრობის სტატუსის მონიჭებას. კანდიდატის სტატუსის მონიჭება ნიშნავს პირობას, რომ საქართველოს გახდება ევროკავშირის წევრი, რაც აქამდე არ არსებობდა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ეს პირობა თუ კი იქნება, ძალიან მნიშვნელოვანია როგორც თვითონ ევროკავშირისთვის, ასევე ჩვენთვის. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით რაღაცა სიმართლის ბაზაზე, როდესაც ჩვენც უნდა ვთქვათ, შევაფასოთ ჩვენი თავი და ვთქვათ რა პრობლემები გვაქვს და რა როგორ ვაპირებთ ამ პრობლემებთან გამკლავებას. ევროკავშირსაც დაუდგა უკვე სიმართლეზე, რომ შესაძლოა მან უნდა მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება და თქვას ხედავს თუ არა უკრაინის, მოლდოვის და საქართველოს მომავალს ევროკავშირში. დიახ, ბატონიონე, მნიშვნელოვანია თქვენ სიმართლის თქმა ახსენეთ, თუმცა ვთქვათ ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვა შინაარსთან გამომდინარე, ვთქვა რაც გასაჯაროა და ბევრმა ვნახეთ არის ისეთი ვთქვათ შინაარსის კითხვები, რომელზეც აი თუნდაც სასამართლოს თვალსაზრისით, თუნდაც ეკონომიკური ნაწილი, სადაც კვლევები, რომელიც კეთდება ამ მიმართულებით, ინსტიტუტების მიმართულებით, არც თუ ისე დამაიმედებელია განსაკუთრებით სასამართლოს საკითხი, სასამართლოში მოსამართლეების არჩევის საკითხი. შევავსოთ ეს კითხვარი, ხო? აი ამ კითხვარის პასუხების გადამოწმება რა ეტაპებს გადის? ეს ვთქვათ, მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს, მხოლოდ პოლიტიკური ნაწილია თუ შინაარსობრივში თითოეულად ვთქვათ, თითოეულ კითხვაზე გაცემულ პასუხზე უკვე საკუთარ ფილტრში გაატარებს ევროკავშირი, ხო? მნიშვნელოვანი ერთია ჩვენ რა ვწერთ, მეორე რეალობა რა არის, ვთქვათ, ამის შეფასების რა საშუალებები და რა მექანიზმები აქვს ევროკავშირს, რომელსაც თქვა ივნისში უკვე გადაწყვეტილების სახით შემოგთავაზებს. ჩვენ არ უნდა გქონდეს ისმის წარმოდგენა, რომ ბავშვად მარტო ამ კითხვით მიიღება გადაწყვეტილება. თბილისში არის აკრედიტებული ევროკავშირის წევრი ქვეყნების 17 საელჩო, რომლებიც ასევე მუშაობენ იმაზე, რომ აი ამ საკითხებზე გქონდეთ თავიანთი პოზიცია და გქონდეთ თავიანთი შეფასებები. შესაბამისად, ეს არ არის ერთადერთი ინფორმაცია და ეს არ არის ერთადერთი წყარო, რასაც ეყრდნობა ევროკავშირი. ის ძალიან დიდ ინფორმაციას ფლობს საქართველოსთან მიმართებაში. ანუ არ არსებობს რაღაც საკითხი, რომელიც დაფარული არის ჩვენ და ევროკავშირის ურთიერთობებში. ხოლო შემთხვევაში მე ესე მგონი. კიდევ გამიგარე, ევროკომისია, რომელიც ახლა უკვე იწყებს შეფასებას, ეყრდნობა არა მარტო იმ ინფორმაციას, რომელიც ამ კითხვაში იქნება, არამედ მაგალითად იმ ინფორმაციას, რომელსაც ევროკავშირის დელეგაცია აწვდის და აწვდიდა და მომავალში მიაწვდის საქართველოდან მას. ასე რომ, კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, შეფასება იქნება პოლიტიკური და ბუნებრივია ისინი წარმოადგენენ გარკვეულ პირობებს, სავარაუდოდ, ვისი დაკმაყოფილებაც მოუწევს საქართველოს იმისთვის, რომ
ჩვენ გადავიდეთ ჩვენი ურთიერთობების შემდგომ ეტაპს. ევროკავშირის გაფართოებასთან მიმართებაში შეიძლება თუ არა რაღაც კუთხით მაინც სხვა ქვეყნების გამოცდილებასაც და აი ამ პროცესს შევადაროთ, იქნება თუ არა რელევანტური, რომ სწორედ საქართველოს, მოლდოვის და უკრაინის მაგალითი შევადაროთ სხვა ქვეყნებს, სხვა ქვეყნებთან პარალელების გავლენათ, თუ შეიძლება ვთქვათ რა პარალელების რა მიმართულებით. ხო, მე ალბათ უფრო მეტად პარალელს გავლენდი დასავლეთ ბალკანის ქვეყნებთან, რომლებიც ჩვენზე წინ არიან ამ პროცესში. და მათ კაი არის ეს გზა, ან გადგიან უკვე. პარალელის გავლების დროს ჩანს, რომ რეალურად ევროკავშირი ძალიან ისე უყურებს ამ საკითხს სკრუპულოზურად და ჩვენ დავინახეთ, რომ იყო შემთხვევები, როდესაც მან ავტომატურად პირდაპირ პირველივე ჯერზე მიანიჭა კანდიდატის სტატუსი, მაგალითად ეს იყო ჩრდილოეთ მაკედონია 2005 წელს. მაგრამ იყო ქვეყნები, რომლებსაც უთხრა, რომ ვერ მისცემდა კანდიდატის სტატუსს, იმიტომ რომ მას ჰქონდა პრობლემები, მაგალითად მარცხაჟულების მიმართულებით, ან მაგალითად ორგანიზებული დანაშაულთა ჯგუფების წინააღმდეგ ბრძოლის ეფექტიანობის თვალსაზრისით. ასე რომ მე ვარაუდობ, რომ შესაძლებელია, როგორც ვთქვი, საქართველოს მიმართებაშიდაც ეს გამოცდილება გამოიყენოს ევროკავშირმა და საქართველოს მიმართებაშიც კანდიდატის სტატუსის მინიჭების ან მინიჭების გარეშე წარმოადგენს გარკვეული პირობითობა და უთხრა ჩვენს ხელისუფლებას, რომ ამ შეასრულოს გარკვეული ვალდებულებები, ის უშენ გადავიდეს შემდეგ ასეთ ეტაპზე. პოლარიზება, რადიკალიზება, წავე დაპირისპირებები პოლიტიკოსებს შორის და ისაც რეალურად ჩვენს პოლიტიკურ ყოველდღიურობაში ხდება, ეს ყველაფერი რა გავლენას ახდენს ჩვენს შემდეგ ნაბიჯებზე ევროინტეგრაციის გზაზე? უძლებელი ამ ყველაფერმა ხელი შეუწყოს საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობების გამტკიცებას. და არა მაგ ხარ არის მაგ ევროკავშირში, ჩვენ როგორც სახელმწიფოს განვითარებას უშლის ეს ყველაფერი ხელს. ამაში უდიდესი წვლილი აქვს, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ პარტიებს, ამაში წვლილი აქვს სამოქალაქო საზოგადოებას, სამწუხაროდ, ამაში წვლილი აქვს მედიას, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამაზე პასუხისმგებელი უპირველეს ყოვლისა არის ხელისუფლება. რა მოლოდინები გაქვთ? რა შედეგს ვიხილავთ? რისი პროგნოზირება შეიძლება ივნისში და რა იქონიებს ამაზე ყველაზე მეტად გავლენას? სიტუაცია ისე იცვლება, რომ ძალიან ძნელია ხოლმე ამ სიგასამებს ყველა, იმიტომ რომ რაღაც ამდენი თვითწინ რომ შევხვდროდი ჩვენ რამე მეთოდა, რომ საქართველოს ევროკავშირში წევრობის კანდიდატის სტატუსისთვის იბრძოლებდა. ასე რომ ძნელია რამე ეს პირდაპირ თქვა, მაგრამ ამ მოცემულობით, ამ მოცემულობას დღეს გვაქვს ჩვენ. სავარაუდოდ ალბათ უნდა წარმოვიდინოთ სცენარი, როდესაც ევროკავშირი მიიღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ როგორც ვთქვი, ეს გადაწყვეტილება იქნება დახმარებული პირობებით, სადაც საქართველოს ხელისუფლებას მაგალითად ეთქვია, რომ მოცემულობით უნდა მიხედოს სასამართლო რეფორმას, გახადოს სასამართლო დამოუკიდებელი, წინამდებ შემთხვევაში ძნელი იქნება საქართველოს წინ წავიდეს ევროკავშირში. დიახ, ამ ნაწილშიც მინდა ჩაგეკითხოთ, კითხვასთან დაკავშირებით, რა მოსაზრებები ცელდება, ეს ყველა კარგად მოვისმინეთ, თუმცა იყო მოსაზრებები ქვეყნის გარეთ, ხო, არ არის მხოლოდ საქართველოს შიდა ამბები, ასე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყანა როგორ არის წარმოდგენილი ევროკავშირის სივრცეში, რას ამბობენ ევროპის ლიდერები და ბევრი მწვავე განცხადებაც ვიხილეთ ამასთან დაკავშირებით. მთავარი, როდესაც შენ დიდ ოჯახში შედიხარ, მისის ოჯახის სხვა წევრების აზრის მნიშვნელოვანია ბუნებრივია, ხო, შენზე რას ამბობენ? აი ამ კუთხით რა გამოხმაურებებს ხვდებით და შეიძლება თუ არა, რომ საქართველო მაგალითად საკმარისად მუშაობს თუ არა საგარეო მიმართულებით, რომ უფრო მეტი მხარდამჭერი ქვეყანა, ვთქვათ, ხარდაჭერა ქვეყანამ უფრო მეტი და პოზიტიური განცხადება გააკეთოს აი ამ პროცესის მიმართ, რაც ევროკავშირში გაერთიანება ქვია საქართველოს. მე ვისურვებდი, რომ ჩვენს ხელისუფლების ლიდერებს, პრემიერ-მინისტრს ჰქონდეს უფრო მეტი, იარა და მეტი ვიზიტი ევროკავშირის წევრ ქვეყნების დედაქალაქებში. დღეს ეს არის დრო, რომელიც არის ისტორიული, მე ვთქვი, არ შეიძლება ამ ისტორიული დროს არ გამოვიყენებ. ჩვენ ხედავთ, რომ პრემიერ-მინისტრის ბოლო ვიზიტი მე სიმართლეთ არ მახსენდება სტადი ხო, რომელი ევროკავშირის ქვეყანაში, არ მომბო ბრიუსელს მომდებრებია, რომ ევროკავშირის რომელიმე წევრ ქვეყნის დედაქალაქში. კარგი იქნებოდა, რომ ეს ვიზიტების ინტენსივობა იყოს რა შეიძლება მაღალი. მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან დიდი არის კრიტიკა საქართველოს მიმართ და საქართველომ და გადადგას ნაბიჯდა აიღოს ყალდებულება, რომ რაღაცებს შეცვლის ამ გზაზე, მაგრამ ეს ყალდებულება უნდა იყოს ძალიან მტკიცე და არა ისეთი, როგორც ჩვენ ნახეთ, როდესაც აიღეს ყალდებულება და შემდეგ რაღაცები არ გაგვიდა. და მესამე, საქართველოს აუცილებლად ჭირდება რამე წარმატება და ეს წარმატება ჭირდება იმისთვის, რომ იმ ქვეყნებმა, ვინც ევროკავშირში არიან და ვინც ცდილობენ საქართველოს ასე ვთქვათ შეყვანას, წინ წაყვანას, მათ კონდეთ რაღაცა საშუალება, რომ ესე ვთქვათ საქართველოს როგორც წარმატებული кейსი გაყიდოთ და ჩვენ მათ უნდა შევუწყოთ მთელი ამ კუთხით. და ბოლოს ჩვენ უნდა ველოდეთ ასევე, რომ უდიდესი აქცენტი იქნება გადაჭიმული უკრაინაზე, ცერვის უნდა მივიღოთ როგორც ფაქტი,
და ჩვენ ამბობთ თქვა რა რაც რა თუ ხდება ეს ყველაფერი მოვიწოდეთ რომ ის რომ ესე ესპანეთი გახსნილია არის გახსნილი უცად უკრაინა სამწუხაროდ ამას დაჭირდა უმომრავი მსხვერპლი დაჭირდა უმომრავი ადამიანის დაღუპვა უმომრავი ადამიანის უსაქარო დარჩენა მაგრამ ეს შესაძლებელი ისანჯერად ეს არის ღია და ოდესმე გაიღება თუ რა არ ამდა პარიცის ამის და ძალიან დიდი იმედი ვიქონიოთ რომ ამ შეზღუდვის ფანჯარას ჩვენ ადეკვატურად გამოვიყენებთ და თქვენ ახსენეთ რომ ეს არის ხალხის არჩევანი რომელიც ჩვენ კონსტიტუციის დონეზე გვაქვს დეკლარირებული და წლების განმავლობაში უყევინება მოქალაქეები სწორედ ევროკავშირში და დასავლეთის პროდასალური კურსი. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, მადლობა, კარგად ძალიან.